ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საგარეო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ქავთარაძეა ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვდით. Მოკლედ, რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, კვლავ აქტუალობას არ კარგავს კითხვა, იქნებით თუ არა ნამდვილად ერთიანი არჩევნებისთვის. გამოჯანმრთელების პროცესი მიმდინარეობს, ასე გვითხრეს დღეს თქვენმა თანაგუნდელებმა. Რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობაში მე ვფიქრობ არ ხდება ისეთი რამ, რაც არახასიათებს ზოგადად დიდ პარტიებს. Mă joc, Europol Partiev, Mudumiu Admidis, procesi, Mudumiu Admidis, Kanahlebis, procesi, da, microfon, stora des, hteba, național, mozrobași. Tum se Kanahleba situa, greșeala națională, gamuđam telebam, dar gamuđam telebam, zeia sau bare se vede, gira, gata, seni, aris partia și. Da, cum am dat, am chatar, dar ce ne bi, ikna arceului, ahalita uși domare, și să vă amisat, midis, tuiton structurul, limot, obis, kanahlebis procesi, gamuđam telebis procesi, da, es procesi bunebreviak, zeldeba. Da, ratkma unda partia, tako e bulia, im rutini, da, im sakmit, romel, scovel, driu režim și garda imisa rat, da, sa cedaus, amum ceveli, mukalake, bi televizor și amis garda, sa cerua partia, maketos, rutinul, sakme, bi romelic, zalian mișnolovania, imponze, როდესაც ხელისუფლება ესეთი დიდი წნეხის, ესეთი წესახორციელოს პოლიტიკურ პარტიაზე, ნაციონალურ მოძრაობაზე და შესაბამისად ინფრასტრუქტურა კიდევ უფრო მეტად არის გასაძლიერებელი და ვფიქრობ ამ კუთხით პარტიის მენეჯმენტი მართლაც ძალიან ბევრს აკეთებს იმისათვის რომ Odis arčevnebi. Ho, ra, ari se zalian bevri, ai am simptomebis, gankurnebis, ganrak etteba, da, homar ari siahle, comunicația, igulismeba, partias pact obligat gamoqopil Nik Amelias ptas ptastan. Mă fikrop rom icit ra ari ftebs am shemtkhovashi, anu es pta is pta natsional mozdraoba tavat tavshdomare Levan agnishnavs rom aris ასე ვთქვათ, მისი ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი, პარტიას ყავს არჩეული თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, ყავს გენერალური მდივანი, სხვადასხვა მიმართულებების მდივნები. Შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე ესე ვერ ვიტყვი, რომ აქ არის რაღაც გარკვეული ფრთები მიხეილ სააკაშვილის გზავნილით, სწორედ ამას ემსახურება. Ხო, ის ეხებოდა, როცა თქვა სააკაშვილმა, რომ ვინც დაადგება ბოკერიას გზას, განულდება და დაამთავრებს როგორც ბოკერია. წერილი იწყება მიმართვა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს. Ანუ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები იყვნენ ადრესატები. Აქ შესაბამისად გამოირიცხება ლიდერები არ უგულისხმია რაღაცა. Naționalul მოძრაობის მხარდაჭერები, აქ რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი არის ლიდერიც, ამომრჩეველიც და ნებისმიერ დონეზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. Შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მან მოუწოდა ერთობაზე და რაც არაერთხელ გაჟღერებულა თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილის მხრიდან, ნაციონალური მოძრაობის კარები არის ღია, ყოველთვის აქ გამორიცხულია, რომ ეს პარტია რო შეიქმნა ყოველთვის სხვადასხვა ჯგუფებისთვის ძალიან ბევრი ინტერესი და სხვადასხვა ჯგუფებისთვის ბუდმივად ღია იყო, რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვა პრობლემები ამ პროცესში. Ეს ბუნებრივია, დიდი პარტიის მახასიათებელია, მთავარია პარტია უნდა იყოს დარჩეს თანამიმდევრული და ახალი მენეჯმენტი ვფიქრობ და უკვე მოქმედი ლიდერშიპი პარტიის, ასე ვთქვათ, ამას ვფიქრობ აკეთებს წარმატებულად და იქ დაჯგუფებებზე ლაპარაკი გამორიცხულა. Თუმცა ერთობა ალტერნატივა არ აქვს. Ნახოთ, იქნება თუ არა ერთიანი, ნამდვილად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Პროცესი ყოველ შემთხვევაში ჯერ მიმდინარეობს და რაღაც კონკრეტული ხელშესახების სიახლე ამ მიმართულებით როგორ ჩანს არ გვაქვს. საერთაშორისო კონტექსტში აუცილებლად უნდა კითხოთ, მოკლედ ბოლო გასული ორი დღის განმავლობაში თბილისში ძალიან საინტერესო საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა პუტინის მის დამარცხებასთან დაკავშირებით. სტუმრებს შორის იყო ასევე კრის სოჩა, რომელსაც ახლა თქვენი პარტიის ლიდერები და ასევე სტრატეგია აღმოჩენილი ის ლიდერები ხვდებიან. Ის არის ერთ-ერთი, ვინც მუშაობს საერთაშორისო სანქციებზე. გუშ ინფორმულასთან ინტერვიუში თქვა, რომ განიხილება ასევე შესაძლო სანქცირება ახალი სუბიექტებისა. აი, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ამ წუთებში მასთან მიმდინარე შეხვედრის მთავარი გზავნილი რა იქნება? Ეხა ამ წუთებში ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეხა მე გზაში ვიყავი და სწორედ ამ დროს დაემთხვა ეს ჩვენი შემთხვევა და ბუნებრივია მე მექნება კომუნიკაცია ჩვენი პარლამენტ თავმჯდომ ლევან ხაბეიშვილიდან თინა გოკუჩავა არიან ამ შეხვედრაზე და მათ რა თქმა უნდა ვესაუბრები და გავიგებ უფრო მეც და კრისოჩა რა თქმა უნდა ის საკმაოდ
magali rangis staferi aris congresi sada și se va misada mas dar une bolivar aks detaliuri informații mas tanta ca ușire bitu rachte basa cartoloși logori politicuri lanchaptia ragare moi bar agamut soi bia heli suplebiți culidan dar probleme bia tumța es da ușuat logorți Brussel și se Washington și titkmis etnaida da ismineba aset cu atât is probleme bi rat cu anași am jamad xteba da mi ac auzil ba tunda ușur mi cot cu anșam o cadit axlahan Brusseli da comari cu accent i am zilit trez dilit dablundit meda zulab ciabelașule partei sagarom divani și cu drebi conda ყველა იმ ინსტიტუტთან საგარეო ქმედებათა სამსახურში, ევროკომისიაში, ევროპარლამენტის წარმომადგენლებთან და მინდა გითხრათ ამ თავითვე ჯერ აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ნაციონალური მოძრაობა თუ კი ვინმე ლობირებს საქართველოში კანდიდატის სტატუსს ნებისმიერ ფორმატში ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ფიქრობ ეს ჩვენს მეგობრებს ძალიან კარგად ესმის ჩვენ შეთანხმებულები აწოდო მოქმედებთ მათთან თუმცა თავარი პრობლემა ისევ და ისევ ეს არის რუსული ოცნება რომელიც პირდაპირ საბოტაჟის უწევს ამ პროცესს და უკვე განსხვავებით სხვა წინა ვიზიტებისგან განსხვავებით უკვე ქართული აშკარა ხდება რომ ის ნაბიჯებს იმ ნაბიჯებს რასაც ქართული ოცნება დგავს ეს აღიქმება როგორც მიზან მიმართულ პროცესად რომლითაც ცდილობენ დაზიანდეს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი ზოგადად და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსი ეს არის ძალიან დიდი წუხილის საგანი მინდა გითხრათ აქედან გამომდინარე მან ძალიან კარგად ესმის ძალიან დიდი დილემის წეს ამიტომ ძალიან დიდი დილემის წინაშე დგას ბრუსელი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ერთი მხრივ გვაქვს რუსული ხელისუფლება და მეორე მხრივ ევროპელი ხალხი რომლებსაც რომელიც მიიწევს რომელთაც უნდათ შეუერთდეს და გახდეს ამ დიდი ოჯახის წევრი მაგრამ ქართული ოცნება პირდაპირ ანგრევს ამ პროცესს და ამ პროცესის ჩაჩეხვით არის დაკავებული აი ხალხის ნება ხომ არ იქნება გადაწყვეტილების მიღების დროს გადამისათ ეხლა მე გეტყვით ბუნებრივი ამ დროს ის ყველაფერზე პასუხისგებელი თავიდან ბოლომდე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით არის ქართული ოცნება ხელისუფლება პასუხისგებელი მათ შორის უარის შემთხვევაში და შესაბამისად და ის ქართული ოცნება ოპოზიციასაც უზიარებს ამ პასუხისგებლობას არ გვეთანამშრომლებიანო ამბობენ ეს არის პროპაგანდის ნაწილი ჩავიდნენ მოიკითხონ რას აკეთებს ფორმატი არ დარჩა სადაც ნაციონალური ჩვენი ასე ვქო ჩვენ წარმომადგენლები მხოლოდ და მხოლოდ ვლობირებთ საკითხს, რასაც ქვია კანდიდატის სტატუსის მიღებას. Ეს არის უფრო პროპაგანდა და ბრიუსელში ამას სხვათაშორის ძალიან კარგად აუცნობიერებენ, მაგრამ მე ცალსახად მინდა ვთქვა, რომ სანამ თქვენ ბრიუსელში იყავით, აქ ღარიბაშვილ ამთავრობის ხომაზე საკუთარ ექსკლუზივად გამოაცხადა ევროინტეგრაცია და ხო, არა, ნუ ეს როგორია? რომ ეს მხოლოდ მისი გუნდის დამსახურებაა. აკურა, თავარი პრობლემა ის არის, რომ ეს ესე იგი ოცნება თვალს არ უსწორებს იმ პრობლემებს, რასაც მას ბრიუსელში და ვაშინგტონში ამ მიმართულებით ეუბნებიან. დემოკრატიულ უკუსლა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილი პატიმრობა. რამდენიც არ უნდა აარიდოს თავი ქართულმა ოცნებამ, ეს საკმაოდ სერიოზული პრობლემაა ბრიუსელში. გამორიცხულია, როგორ შეიძლება ჩვენ ერთი მხრივ საუბრობდეთ ევროპულ ინტეგრაციაზე, გვინდოდეს კანდიდატის სტატუსი და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ქვეყნის მესამე პრეზიდენტი პოლიტიკური პარტიმარი ციხეში ყავდეს. რა ეს არის უდიდესი პრობლემა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ნაციონალური მოძრაობა მაინც ყველაფერს ცდილობს, რომ ეს პროცესი ასე ვთქვათ, მისცეს პოზიციას ტიური ბიძგი, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი არის ქართული ოცნების ის რეფორმა. ამ პრობლემების გათვალისწინებით რა როგორი აღქმებით დაბრუნდით ბრიუსელიდან? თუმცა რო გითხრათ რომ ოპტიმისტურად ვარ ამ ვიზიტის მერე ვარ ოპტიმისტურად განწყობილი მეთქი ნამდვილად ვერ გეტყვით იმიტომ რომ ჩამოთვლილია მთელი რიგი როდესაც ვესაუბრებით უკვე თავად საუბრობენ და უკვე მიზან მიმართულ პროცესის მიზან მიმართულ ჩაჩეხვაზე ვსაუბრობთ. ნუ თქვით რა როგორი აღქმა არის
mămțim pe puli, ești ramdenime twistin, ești echidiarico, romi ca și asruleben, am valdebuleba, s-ar și asruleben, a valdebuleba ze țara, la parac, acaris, kvehanis, da, tavrobis, nebeloba, unda i-o, odesat gvinda, ce în gaucto, teseti o jahis cevri, ac gvinda, horum, gavataro, democratiul, sadat, canonii sunt zene, soba, ikneba, sadat, ari, knebia, politicul, patem, rebi, esari, ce uleberi, fundamente, razet, eurocaușerit, gazda, odesat, ce în mivic, candidate statusul mi s-a acceptat. Ei, Saris, este timp tavari să cătrebi romelzeț. Esa ubrebian, am taurobat, are mato esa ubrebian, riad, sajarod, tahul, ce hodrebze. Magram problema, isari, ara riarebe, am probleme. Da, mi-a luat ce, harat, cum au dat, zalia, mișolovania, rom, la paraki, kagzeldes, magram, sabolo, jamši. Gadaçvotileba, Evropului integrație, zgadze, cartveli halkis gadaçvotie de ak, unda chamouqalibde chven, ra gvinda, matchoris unda vaidzulot khelisupleba rom gaaketos qvela is, anu ganakhortsielos qvela is reforma, romelits autsilebelia am protseshi. Ratkma unda es aris politikuri gadaçvotileba da am shemtkhovashi თავიდან ბოლომდე პროცესი იმდენად დააზიანა ქართულ მოაოცნებამ დღეს 2023 წელს ჩვენ საუბრობთ ერთ დღეს მოწინავე ქვეყანა წლების წინ ერთ დღეს საუბრობთ ვივიღებთ თუ არა კანდიდატის სტატუსს ეს წარმოუდგენელი იყო ბრუსელის ბიუროკრატიისთვის რომ 2023 წელს ასეთ საკითხებზე შეიძლება გამართულიყო საუბარი მაგრამ ეს რეალობა არის და შესაბამისად იქ არიან ჩვენი მეგობრები იქ არიან ქართული ხალხის მეგობრები და იქ არიან ადამიანები რომლებსაც უნდათ იხილონ ქართველი ხალხი ევროპული ოჯახის წესი და მათი მეძე მათი კეთილნებაზე ვართ ახლა დამოკიდებული. თქვენ საუბრობდით ხელოვნური საბოტაჟის მაგალითებზე, როგორც ცდილობდა დაეპყოლებინა ეს პროცესი ქართული ოცნება, მათი ნაბიჯები. Ჩვენ ნახეთ სხვადასხვა პერიოდში ეს იყო ნიკა გვარამიას დაპატიმრება, როცა კონკრეტულ გადაწყვეტილებას ველოდებოდით, ასევე რუსული კანონი მეორე ჯერზე და ახლა უკვე სალომე ზურაბიშვილი impeachment-ი საკითხი სახელდება ერთ-ერთ ასე ვთქვათ ნაბიჯად ხელისუფლების მხრიდან რომელმაც შესაძლოა სწორედ ეს კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესი გაართულოს. ხედავთ თქვენ ამ პარალელებს ახლა? Რა თქმა უნდა, თავისი შინაარსით impeachment-ის საკითხის დაყენება ძალიან პრობლემა, თუმცა ახლა მე პირდაპირ გეტყვით, impeachment-ი თავისი შინაარსით ხანდახან ოცნება ოცნება და დაოსტატდა რომ მისთვის ტკინეული დღის წესრიგის საკითხები ხშირად ანუ მედიის საზოგადოების ყურადღება უცებ რაღაც გადაიტანოს ისეთ საკითხზე, რომელიც საზოგადოებისთვის მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდად მნიშვნელოვანია. Ალბათ, იმპიჩმენტზე როდესაც საუბრობთ, თვითონ აიბლარდნენ, ასე ვთქვათ, მესიჯებს. Თან გამოდის, რომ საკონსტიტუციო ისე უბრალოდ ხმები არ ყოფნის საიმისოთ, რომ ეს განვახორციელოთო, თან რაღაცა ნაცნობი საბოტაჟზე საუბრობს. Ანუ არ არსებულ იმპიჩმენტზე, ანუ პროცესი თავისთავად არ არსებულია. Ანუ არ შეიძლება ეს ამ პროცესს გაგრძელება ჰქონდეს და მიზანი გარდა იმისა რომ ამაზე გამუდმებით ისაუბრონ და რაღაც მუდმივ სტრესში თუ რაღაც აბსტრაქტულ ეფემერულ იმპიჩმენტზე მუდმივად ამჯელონ საზოგადოებას მაშინ როდესაც სულ რამდენიმე დღის შოვის ტრაგედია რამდენი უამრავი მნიშვნელოვანი საკითხი არის გვერდზე და გადაფარონ ეს საკითხები ის რაც ქართულ ამომრჩეველს აწუხებს ის რაც მართლაც მნიშვნელოვანია საქართველოს ევროპული გზის და ნაციონალურ მოძრაობამ ამ პროცესში ის რაც რაღაც ქართულ ოცნებასა და ბიძინა ივანიშვილს რაღაცა პროცესის დაპირებებში ამაში რატო უნდა მივიღოთ ჩვენ მონაწილეობა? ცალსახად მინდა გამოვთქვათ, რომ რაღაცა სპეკულაციები იყო ამასთან დაკავშირებით, ნაციონალური მოძრაობა ამ სპეკულაციებში თითქოს ვაპირებდით, თითქოს სხვათაშორის ეს საინტერესოა, უეცრად გაჩნდა სტატიები თითქოს ნაციონალური მოძრაობა დაიწყებდა რაღაცა სპეკულაციებს ამ თემაზე. Პროპაგანდა, წმინდა წყლის პროპაგანდა, დაგეგმილი, ძალიან უცნაურია საიდან წამოვიდა ეს ისა, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა რა თქმა უნდა არანაირად არ მიიღებს ამაში მონაწილეობას. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ირაკლი ქავთარაძე იყო ჩვენთან ერთად, ის პასუხობდა შეკითხვებს. Მადლობა რომ მოხვედით.